სასაცილო იცით რა არის თელ ამბავში რასაც უყურებ. ეს ნანუკა ჟორჟოლიანი არის ძალიან ესეთი როგორ ვიტყვით ისე აი განაზებული და ახლა ნანუკას უნდა რომ მიშა რო გამოვა ციხიდან თუ გამოვიდა ახლა ნანუკა ფიქრობს რომ იქნება ახლა მიშა მეწამიყვანოსო რა და ეს ხო იცით ეს კალო არადა ნანუკას გეუბნებით აი ნილოსის ნიაგიც არ წაიყვანს ეგვიპტეში ნანუკას არ ნანუკა არა ისე ძალიან ფორმაში შევიდა ნანუკა გახდა კარგი რა ბატონო იყო ნანუკას ჯობია ლაურა ღაჭავა მაგის ყოფილი დედამთილი ნანუკა ბახარ ბატონი ლაურა ღაჭავა ბევრად უფრო სიმპატიურად გამოიყურება ის ისინი სააკაშვილის ასპიტების კოდუების დედა რო არის აი ვიდრე ეს ისა რა ქვია მაგის ძალი რო გეუბნებით ახლა